ამალი არ გაქვს ამალი მე უტანე დაამშვიდეთ. ექიმს ხوار და უნდა. ქალბატონო ხატია. შუმათი დავი, წნარეთი დავი. ნუ ყვირი ხარ, კაცო, კარგად იცი შენ. კარგად იცი, ნუ ყვირი ხარ. ნუ არტისტო ხა, აკო, აკუნა, ნუ არტისტო, არ გინდა ეხა. ნუ არტისტო, ნუ არტისტო. ნუ არტისტო წნარეთი ხარ. ეხა რა შეიძლება ქალბატონ სალომე სამადაშვილი, ძალიან ნერვიულობს, იმიტომ რომ იცი რომ მასე უნდა გადავიდე. ქალბატონ სალომე სამადაშვილი დადიოდა პირადად. პირადად დადიოდა ბრიუსელში. და სწხოვდა რომ არ მისცეთ კანდიდატის სტატუსს. ისნობდეთ ქვეყნის მოყალათეს. ნუ ეს დასაყვანია საავადმყოფოში. ნუ ყვირი ხარ შე წნარეთი ყავდეს, ბიბლიანი გარეთ. ნუ ყვირი ხარ მე. ნუ ყვირი ხარ მე. წარაში მაგრძი ხარ. საცოდავი ადამიანი ხარ შეულებო. სიჩუმე. მანიაკების ისაფარი. გარდამჭერი. ეკა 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 ე